ეთერში კვირის მიმოხილვა და გასული კვირის ამბების შესახებ ვისაუბრებთ, ვისაც არ ახსოვს შევახსენებ, რომ ჩვენი ბოლო გადაცემა იყო ზუსტად ერთი კვირის წინ 13 ნოემბერს და ზუსტად მაშინ ეს ის დღეა, შემთხვევით არ ვახსენებ, როდესაც მოხდა ტერაქტები იმ ღამით, სულ რამდენიმე საათის შემდეგ ჩვენი გადაცემის დასრულებიდან და მე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ სამწუხარო დამთხოვა მოხდა, როდესაც ჩვენ ჩვენი წინა გადაცემა დავამთავრეთ სწორედ ამ საფრთხის შესახებ საუბრით. ჩვენ საუბრობდით მართალია საქართველოზე, მაშინ საუბრობდით იმაზე, რომ ისლამურმა სახელმწიფომ გამოაცხადა გურჯისტანის ვილაიეთის შექმნა და რომ ეს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიდა არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანას, არამედ მთლიანად რეგიონს და თითქოს რაღაცა ეს წინასწარმეტყველური სიტყვები ახდა სულ რამდენიმე საათის შემდეგ საფრანგეთში მოხდა ის ტერაქტი, რომელიც თავისი მასშტაბებით შეიძლება არ არის უნიკალური, თუ ჩვენ ზოგიერთ სხვა ქვეყანაში, მაგალითად 11 სექტემბრის ტერაქტს ან სხვა თუნდაც აფრიკულ ქვეყნებში ძალიან ხშირად მომხდარ და აზიურ ქვეყნებში ტერაქტებს შევადარებთ, მაგრამ საფრანგეთისთვის ეს იყო ყველაზე დიდი ტერაქტი, ყველაზე უფრო დიდი მსხვერპლი მოიტანა ამან, დაახლოებით 150-მდე ადამიანი, მართლა დაღუპული არის 132 ადამიანი, როგორც დღეს აცხადებენ, თუმცა მძიმე კრიტიკულ მდგომარეობაში არის კიდევ რამდენიმე ათეული ადამიანი და ასეთი მასშტაბის ტერაქტების დროს უკვე, როდესაც ათეულობით და ასეულობით არის მსხვერპლი, უკვე სამწუხაროდ აღარ ითვლიან ისე ერთ დიდი მნიშვნელობა აღარ ენიჭება ერთი და ორი ადამიანით მეტი იქნება მსხვერპლი თუ ნაკლები. ესეთი ცინიკური გამოთქმაც არსებობს, რომ ერთი ადამიანის სიკვდილი ტრაგედიაა, ხოლო ასეულობით და ათასეულობით ადამიანის სიკვდილი უკვე სტატისტიკაა. სამწუხაროდ მსოფლიო თანდათან ეჩვევა აი ამ მსხვერპლს ასეთი გზით, ა სრულიად უდანაშაულო ადამიანების, რომლებიც დაიღუძებენ დილით თავისი გეგმებით, მიდიან სამსახურში თავის საქმეებზე, თავისი იმედებით, ოცნებებით, გეგმებით და უცებ აღმოჩნდება, რომ ისინი სახლში აღარ ბრუნდებიან.